გახდით რომ მოსულიყავით. თქვენ მოისმინეთ საკრებულოს წევრების ძალიან მწვავე კრიტიკა დღეს 17 მაისს და არა დეკემბერს, სრულიად გაუცხოებული, დისტანცირებული საკრებულოსგან, რეალური პრობლემებისგან სამწუხაროდ ისევ მონოლოგის რეჟიმში რჩებით. ჩვენი პოლიტიკოსების მთავარი საქმე მითუმეტეს ადგილობრივ დონეზე არის დიალოგი. ერთმანეთის მოსმენა, კომპრომისი სხვადასხვა ჯგუფთა ინტერესებს შორის, ქალაქის და აქ მცხოვრებთა სიყვარული და წუხილი, დიახ წუხილი, თუ ყველაფერი არ გამოგდის ისე, როგორც მოლოდინები გავაჩინეთ ერთად. ამდენი ხნის მანძილზე მე თქვენი წუხილი არ მინახავს იმ უამრავ პრობლემაზე, უამრავ სატკივარზე, რაც თქვენს ქალაქს წინა ხელისუფლებებისგან პრობლემებად დარჩა და თქვენს დროსაც გაუჩნდა. დიახ თქვენს ქალაქს, თქვენ ეს ქალაქი განდეს. დროებით მოსავლელად იმ იმედით, რომ მათთან ერთად გაიზარებდით წარმატებასაც და წარუმატებლობასაც. თქვენ პირდაპირი წესით არჩეული მერი ხართ და ვწუხვა, რომ როდესაც თავს არიდებთ თქვენ სამომრჩეველთან დიალოგს, ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ თქვენ ეს გავიწყდებათ. მოგეხსენებათ, ხოლო თქვენ არ ხართ ხალხის მიერ არჩეული და ქალაქის საკრებულო, ქალაქის პოლიტიკური წარმომადგენლობითი ორგანო, ასევე მოქალაქეების მიერ აირჩევა. არჩევნების შედეგად თქვენს და ჩვენს მიმართ მოცემული უფლებამოსილებებისგან დობის მანდატი ორთავებს გვავალდებულებს ანგარიშვალდებული ვიყოთ თბილისის მოქალაქეების და მათი სასიცოცხლო ინტერესების მიმართ. უნდა შეგახსოვნოთ ის ელემენტარული პრინციპი, რომლის დაცულობაც ჩვენს და თქვენს საშუალებას გვაძლევს ქალაქისთვის სრულფასოვნად ვიმუშაოთ. წონასწორობის და კონტროლის მექანიზმია ის საფუძველი, რაზეც ჩვენი საქმიანობა, როგორც ქალაქის საკრებულოს და ქალაქის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების, ამის შესაძლებლობას მოგვცემდა. ამის ნაცვლად ჩვენ ვიღებთ მდგომარეობას, როდესაც თქვენ პირადად თქვენთვის მარტივ გზას ირჩევთ. არ ითვალისწინებთ განსხვავებულ მოსაზრებებს, არ ქსურთ მიიღოთ წინააღმდეგობა და ცდილობ შეფარვით გაიტანოთ თქვენთვის სასურველი გადაწყვეტილებები. თუმცა არ ვარ დარწმუნებული, რომ ამას პირადად თქვენ უნდა გეუბნებოდეთ. მერიაში პროცესები იმდენად გაუმჭვირვალო და უკონტროლოა, ნუ გაგიკვირდებათ, როცა ეჭვს გამოვთქვამთ, რომ ქალაქს არჩეული მერი ან ვერ მართავს. ეს მეტად საშიში მდგომარეობა და ხელისუფლების წარმომადგენლობითობას დიდ საფრთხეს უქმნის. ბოტანიკური ბაღის საკითხი, თუმის მიმდებარე დაგეგმილი მასშტაბური პროექტების თაობაზე მერიის გადაწყვეტილებები ამ ეჭვს ამყარებს სამწუხაროდ. არც ერთ კითხვაზე, რომელიც ამ ბოლო დროის განმავლობაში ისმოდა პირადად თქვენგან პასუხი არ მიუღია საზოგადოებას, არც აქ მოსვლას აპირებდით დღეს. ჩვენი შეკითხვები: რითი არის გამართლებული საკრებულოს მიერ ქალაქის საჭიროებისთვის ლანდშაფტურ სტატუსს მოხსნილ ტერიტორიაზე გზის მშენებლობის ნაცვლად, რაზეც ქალაქის ბიუჯეტიდან ფული უკვე გახარჯულია, მორიგი დეველოპერული პროექტის განხორციელება? ჩვენ არცობრივად პასუხი არ მიგვიღია. რატომ შემოიტანეთ საკრებულოში ერთი წინადადება და შედეგი არის სულ სხვა? იცოდით რომ ეს ტერიტორია გასხვისდებოდა. როგორ თულ ვითარებაშიც არ უნდა იყოთ, ბატონ დავით, როგორი არგუმენტებიც არ უნდა ქონდეთ, როცა თქვენ საქმიანობას ვადის ამოწურვის შემდეგ გადახედავთ, თქვენ ხართ პასუხისმგებელი ყველა ამ გადაწყვეტილებაზე, რასაც დღეს საუბრობთ. წუხვარ, რომ თქვენთან დაპირისპირება გვიწევს. თქვენი გულშემატკივრები ვიყავით რესპუბლიკელები, როცა მერად გირჩევდით და იმედი გქონდა თქვენი პროფესიონალიზმის. დღეს ხვდებით, რომ პროფესიონალიზმი საკმარისი არ არის ასეთი დიდი ტვირთის სატარებლად. ამ შეხვედრის სხვა აზრსაც ვერ ვხედავთ, გარდა იმისა, რომ სიმართლე გითხოთ. თქვენ გაგავთ გადაწყვეტილებები, რომლებიც ქალაქს აზიანებს. გაგავთ იმ გზებით, რაც დემოკრატიას და კარგ მართველობას აზიანებს. სარგებლობთ საკრებულოს პროცედურული ხარვეზებით, არაერთხელ გვაგვისაუბრე ამაზე, პროექტებს და წინადადებებს გვაწვდით დაჩქარებული წესით და რიგარეშეთ განსახილოთ ისე, რომ დრო ქალაქისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებების მიღებისთვის სრულიად არასაკმარისია. ეს პირველად არის მის ფრაქცია რესპუბლიკელებისგან. შეიძლება თუ არა გადაწყვეტილებების მიღებამდე რამდენიმე საათით ადრე საკრებულოს ხდომის წინ საღამოს დეპუტატებისთვის იმ წინადადებების მიწოდება, რომლებიც ქალაქის ცხოვრებაზე შეუქცევად გავლენას ახდენს. მსგავსი ფაქტი არაერთხელ მომხდარა საკრებულოში. რამდენიმე ხანია ვითხოვთ თბილისის საკრებულოში საკითხების რიგგარეშე და მოკლე ვადებში განხილვების ეს მანკიერი პრაქტიკა შეწყდეს. გვიჩნდება ეჭვი, რომ ქალაქის თვითმმართველობაში სულ სხვა ვიწრო ინტერესები არსებობს და დემოკრატიული პროცედურების გაუმართაობა ბოროტად არის გამოყენებული. ჯერ კიდევ გვაქვს საკრებულოსაც და მერიასაც ერთი წელი საკმარისია, რომ შევწყვიტოთ საკრებულოს სახელით, საკრებულოს ფორმატით ვიწრო ბიზნეს თუ პოლიტიკური ინტერესების მომსახურება და შევასრულოთ ქალაქის საზოგადო მოთხოვნები.
ამის კენ პირველი ნაბიჯი იქნება გადაწყვეტილების მიღების დემოკრატიული პოლიტიკური სამოქალაქო ჩართულობაზე მიმართული წესი. ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე დიალოგი, წინასწარი კონსულტაცია, საზოგადოების მაღალი ჩართულობა, ყველა დაინტერესებული მხარის მონაწილეობა, წესი, რომელიც საზოგადოებას დაარწმუნებს, რომ ქალაქის მოქალაქეების მიერ არჩეული ხელისუფლება მართავს. ჩვენ გვახსოვს